მეიცებს. მაგრამ ყველაზე მთავარი ტანგოში რომ ვიცოდეთ ეს მნიშვნელობა არ აქვს რა ნაბიჯს გადამდგა. ყველაზე მნიშვნელოვანია როცა ქალთან ცეკვა რა ხდება აქ. ანუ ცხოვრებაში სამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა რომ ვიცოდეთ. ქალთან ურთიერთობა ანალოგიურია კაცთანაც, ხო? რა ხდება შიგნით. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ანუ არ მიაქციოთ ყურადღება ეხლა ამ ინფორმაციით უნდა ვიცეკოთ, არ მივაქციოთ.